მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, დღეს 31 დეკემბერია 2025 წელი. გადავწყვიტე მოვსულიყავი ზოოლოგიურ ცენტრში, მოიყვანეს ახალი ცხოველები, მელიები და ენოტები. ძაღლი დასეინობს აქეთ იქით როგორც ყოველთვის. აი ეგ ახალი ის არის ვოლიერი, გარეთ შიგნით უფრო სწორად მელიები არიან და ენოტებიც. ახლა ენოტები არა ჩანან ეტყობა თუ იქეთ დათვები და ისინი საყვარელი ძაღლუნია. მოკლედ გადავწყვიტეთ მოვსულიყავით აქა, გაგვესეინა აქეთ იქით. ნუ როგორც ნახეთ, ახალი ცხოველებიც მოუყვანიათ ენოტები. აგე ჩვენი დათუნიები, ბელები, დათუნიები, მგლები. სადა ხართ, აბა? აი, ახლოს გაჩვენოთ ჩვენი მგლები. რამდენი ხართ? აა? აი ჩვენი პატარა დათუნიები.